Europis Sabchos, ministra comitetei suprecedentul gadatskhvetileba Europis Sabcho da konflikti Sakartveloshi, dokumenti, romelis okupirebul Sakartvelos regionebshi, arsebul umzimes mdgomareobaze, mteli rigi mimartulebebit, rusetis pasuxismgeblobas gansazvlobs. Garda amisa, Europis Sabchos, ministra comitetei moutsodebs Moskovs, shiasulos adamianis uprebata europuli sasamartlos ganchineba sakmeze Sakartvelo rusetis tsinaamde. Amis tkmit, Europis Sabchom, Europis adamianis uprebata sasamartlos gadatskhvetilebas ukve mishnovani politikuri tsqonat chezina. Piruelat, საერთაშორისო ორგანიზაციების ფარგლებში, აღმასრულებელ დონეზე, დაფიქსირდა ისეთი მნიშვნელოვანი ტერმინი, როგორიც არის ოკუპაცია. Europis Sabchos ministrta cabineti pirualad umaglesi tribunidan ambobs rom okupatsia is rasats Ruseti Sakartvelos teritoriebtan mimartebit aketebs. Es Sakartvelo Rusetis samkhedro da mravalzlian diplomatiur omshi sruliad akhal politikur ganzomilebas khnis. Am gadatsqvetileba saputzlad is ganechani daedo romnitats adamianis uplebata europul sasamartloshi Sakartvelom Rusets mouko. Aseti mkatsr shephaseba saertashoriso organizatsiis farklebshi ishviatia rom moizebnos ministr კომიტეტი შეშფოთებას გამოთქვამ საოკუპაციო ძალების მხრიდან ზაზა გახელაძის უკანონო ტყვეობის გამო ასევე მოუწოდებს რომ დაუყოვნებლივ იქნას გათავისუფლებული ყველა უკანონოდ დაკავებული. Არის მოწოდება დაუყოვნებლივ გაიხსნას ეგრეთ წოდებული დაბლოკილი გადასასვლელები, ასევე ხაზგასმულია 82-ა ტატუნაშვილის სიის მნიშვნელობის შესახებ. Europis Sabchoshi, Sakartvelos mudmivi tsarmomadgeneli ambobs rom es dokumenti praktikuli nabijebis gansakhortsielebvlad mnishnolovani bergeti gaxteba. Kerzod rezolutsia Ruset Sakartvelos okupirabul teritoriebze Europis Sabchos adamianis uplebata datsvisa da monitoringis organoebis dauqovnebliv sheshvebas avaldebulebs. Es ki nishnavs imas rom tu akamde okupanti kveqana gadatsqotilebis mimghebad de facto rejims tsarmoachenda akhla pasukhismgeblobas veghar airidebs. Ეს უმნიშვნელოვანესი ბერკეტია ჩვენთვის, რომ რუსეთმა არ თქვას, რომ ჩვენ არ ვართ ადრესატი ამ კონფლიქტის და ელაპარაკეთ მათ. Სწორედ ამ დოკუმენტის მიხედვით რუსეთის ფედერაციას ევალება ევროპის საბჭოს ადამიანის უფლებათა მონიტორინგის ორგანოების დაშვება ამ ტერიტორიებზე და სწორედ ჩვენ პირველი რაც იქნება ვიმუშავებთ იმაზე, რომ რუსეთის ფედერაციაზე უშუალო ზეწოლით მოხდეს ის, რომ აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონში ევროპის საბჭოს დამკვირვებლები შევიდნენ. Საგარეო პოლიტიკისა და ადამიანის უფლებათა საკითხებზე მომუშავე დეპუტატები ფიქრობენ, რომ რეზოლუცია კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ დიპლომატიურ ომში რუსეთი მარტო რჩება. კრემლს თავის მართლება მოუწევს იქ, სადაც საქართველოს საერთაშორისო პარტნიორებთან ერთადაა. Ეს გახლავთ საერთაშორისო მასშტაბით, საერთაშორისო დღის წესრიგში ჩვენი ტერიტორიების ოკუპაციის საკითხის ძალზედ მაღალ რეესტრში წამოწევა. Მოგეხსენებათ, ოპოზიციის მხრიდან ჩვენ არაერთხელ მოვისმინეთ კრიტიკა, თითქოს ხელისუფლება არაფერს აკეთებს იმისთვის, რომ აფხაზეთზე სამაჩაბლოს ოკუპაციის საკითხები იყოს საერთაშორისო დღის წესრიგში. ეს არის უკვე მეორე მნიშვნელოვანი შემთხვევა, როდესაც ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტმა პირდაპირ დააფიქსირა ოკუპაციასთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია. მყარი დოკუმენტი და მყარი გადაწყვეტილება ევროპის სასამართლოს გვეჭირა ხელში, რომ სამართლებრივადაც კიდევ უფრო მტკიცე იყოს ჩვენი წარდგენილი საბუთები, დოკუმენტები და საერთო ჯამში მტკიცებულებები. აქედან გამომდინარე, სტრასბურგის გადაწყვეტილება იყო უმნიშვნელოვანესი, იმიტომ რომ არა მხოლოდ რეზოლუციების დონეზე, არამედ სამართლებრივად გაამყარა საქართველოს პოზიცია ოკუპანტი ქვეყნის წინააღმდეგ. რა თქმა უნდა, დღევანდელი გადაწყვეტილებაც არის მნიშვნელოვანი ქვეყნის დეოკუპაციისთვის, თუმცა კიდევ ერთხელ ვიტყვი, არა საკმარისი, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანას ჰქონდეს დეოკუპაციის განახლებული სტრატეგია. Ეს დოკუმენტი კრემლს, რომელიც როგორც ამართლებრივ, ისე პოლიტიკურ პასუხისმგებლობას წლებია გაურბის, საერთაშორისო ასპარეზზე თავის მართლების საშუალებას აღარ აძლევს. ინციდენტების პრევენციის და მათზე რეაგირების მექანიზმის აღდგენა ერგნეთის მსგავსად გალთანაც რეზოლუციის ერთ-ერთი რეკომენდაცია. საქართველოს სახელმწიფო მინისტრი შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში რეზოლუციას განცხადებით ეხმაურება და სამშვიდობო ინიციატივების გააქტიურებას ელოდება.